თქვენ შევაჯამოთ რაღაცნაირად, თითო წუთში უნდა ჩავეკიოთ. მე მახსოვს აჭარის პრობლემა, როდესაც იყო სააკაშვილი შეხვდა პუტინს და მაშინ როდესაც ჩვენ შევედით იქ, ну შეიძლება თუ ქვია პრინციპში აჭარა არც არადროს არ იყო დაკარგული. მაშინ მადლობა გადაუხადა პუტინს, რომ რუსეთის შეერაღებული ძალები, ბაზები იყო განთავსებული, არ ჩაევლინდნენ იქ აი ამ დაპირისპირებაში. და ამის მერე მოხდა ჩვენსა და რუსებს შორის ურთიერთობის გამწვავება, იმიტომ რომ იქ პუტინმა შესთავაზა მას ანტიტერორისტული ცენტრის შექმნა, სადაც ქართული და რუსული ერთობლივ შედარებები იქნებოდა, მის საპირობა, მაგრამ ეს პირობა დარღვეული იქ და პუტინმა თქვა ნას კინული და მერე დაიძაბა უკვე ყველაფერი სიტუაცია. რა ჩვენ კიდე ერთხელ ვიმეორებ, არ არსებობს სოფლიო დიპლომატიაში ოკუპირებული ტერიტორიებისგან განთავისუფლება ომისან მოლაპარაკების გარეშე. ესეთი რამე არ არის, არ მოგონილება. ჩვენ ვიცით, რომ სტამბოლის ხელშეკრულება, რომელიც გაფორმდა, რა თქმა უნდა, იქ ამერიკელებმაც დიდი როლი თამაშა, თურქეთიც იყო ჩართული, როდესაც ბაზები გავიდა. ჩვენ ორიენტირებული უნდა ვიყოთ, რომ შედეგი დადგეს, თორე აოკუპაცია არ სრულდება არც აქცია კონცერტებით, არც ჯიღის უკრით გულზე, არც რუსეთი ოკუპანტია. ჩვენ მე მახსოვს მონაწილეობდი კიდევაც, იყო ადრე ეროვნული მოძრაობის გარიგაზე, რომ ძირს რუსეთის მოდერნიზებული იმპერია და დამპალი იმპერია და არ თავდება ეს. ჩვენ თუ გვინა განთავისუფლება და იმ ადამიანებს აგერ იამ თქვა დაბრუნება თუ უნდა იმ სოფლებში, აქ იცით რა არის, რუსეთი თანაბარ პირობებზე როდესაც ლაპარაკობს, შეიძლება თანხვედრა, პოზიციების თანხვედრი შეიძლება შედეგის დადგობა, თანხვედრის და შეიძლება ხა ჩვენ ვიცოდეთ რა რამე არის საუბარი. კარგი, დიდი მადლობა, გია, ერთი წუთი გაქვს, შევაჯამოთ. ცოტა დიალოგი. ერთი წუთი არ არის, საიდან დავიწყოთ? Ну, გირჩევს, გეხერხებათ, სწრაფი საუბარი.